გებო სიტუაციასთან დაკავშირებით, იმიტომ ნამდვილად მძიმე პოლიტიკური ვითარება არის. შეიძლება ხვალზე შეიძლება საერთოდ სუვერენიტეტი დაკარგოს ერთმა და ძალიან ბევრი ადამიანი ბურუში მიაქანებს ჩვენი ერის მოქალაქეების ცნობიერებას. ზოგი იბრალებს, რომ ზვიად გამსახურდიას გზას მიყვება სხვათაშორის ისეთი ადამიანები, ვინც ძირს უთხრიდნენ ეროვნულ იდეოლოგიას და ესეთები არიან თინა ხიდაშელები, უსუფაშვილები, ალეკო ელისაშვილები, მერაბ კოსტავაძე ხელის დამრტყმელი ხაზარაძეები და უკვე იქ ფაქტიურად პოლიტიკური მოძრაობების შექმნეს, რომ ხელისუფლება ხელში ჩაიგდომ და რატომღაც მანდამაინც ამ თავიანთი მოძრაობებისთვის ამოარჩიეს სვიად გამსახურდიას იდეა. დღეს ბატონი პლატონი შემთხვევით არ მომისწრებია სტუდიაში, ის იყო ეროვნული ხელისუფლების კონტრდაზვერვის თუ სამხედრო კონტრდაზვერვის უფროსი, არ ვიცი ამას თავად დაგელაბორაგებათ და კომენტარს მოუთხოვ ბატონ პლატონს მიმდინარე პროცესებზე. ბატონო პლატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმები, ჩემო დათო, მივესალმები შენ მაყურებელს და სრულიად საქართველოს. ძალიან მართლაც მძიმე სიტუაცია რეალურად საქართველოსთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, ესეთი ისტორიული ესეთი ძნელჯამობა არის. აი, რაც 1992 წლის მერე რაც მოხდა ეს სამხედრო კრიმინალური გადატრიალება პუჩი, მის შემდეგ დღეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია. როგორც ერთი მხრიდან, ისე მეორე მხრიდან რა, ნაცკოცების მხრიდან და საერთოდ დღევანდელი პოლიტიკური შემადგენლად პოლიტიკური ელიტა ავიღოთ, გინდა არასაპარლამენტო ოპოზიცია, ხო, როგორც იძახიან დღესდღეობით. დღეს ყველა რეალურად არის შეკავშირებული სისტემასთან რა, სისტემა, დანაშაულებრივი სისტემა, რომელიც ჩამოყალიბდა ეროვნული ხელისუფლებისა და ეროვნული სახელმწიფოებრიობის დამხობის შემდეგ. და რა საკვირველია, ხო, რეალურად ეს ძალები შენ ახსენე, ხო, ახლა ანა დოლიძე, ხაზარაძე, ელისტაშვილი და არა მარტო ისინი, ხო, ყველა დღეს თავის თავს ეროვნულ მოძრაობას, ახალ ეროვნული მოძრაობის დაწყებას აპირებენ და ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავაძე ხალხი აღმოჩნენ უცებ ქაქუცა ჩოლოყაშვილის, კოტე აფხაზის და გენერალ მაზნიაშვილი და გენერალი კვინიტაძეს. ხო, წარმოგიდგენიათ რა მხელა, ესე იგი იმ დონეზე არიან, ესე იგი სისრუე აღავთ იმ ხელა მწერვალებს აღწევ დღეს და საზოგადოების შესტომაში შეყვანა, ისე და 30 წელიწადია, ხო, სიცრუეშია. ყველა ვინც მოდის, ყველა ატყუებს ჩვენ ქართველ ერს და ყველას უჯერებენ რატომღაც, ხო? მაგრამ აი ესენი ის ადამიანები, ვინც მევახშეები არიან, ვინც ქართული სახელმწიფოებრიობის ტერიტორიული მთლიანობისგან გრევას ხელი შეუწყო, ხო? და რეალურად 33 წელიწადია ქართველი ერის გენოციდი ხდება. ეს საერთაშორისო სამართლით გაერთიანებული ერების ქარტიის, ხო, რეალურად ის 5 პუნქტი არსებობს და 5 პუნქტი 92 წლიდან დღემდე ყველა პუნქტი რეალურად გავლილი აქვს ქართველ ერს, რეალურად რა, გენოციდის, ეთნოწმენდის ქართველი ერისას, რეალურად საერთაშორისო სამართლით სისტემა არის დანაშაულებრივი, გესმით? და როცა სისტემა დანაშაულებრივია, არალეგიტიმური, არასამართლებრივი სახელმწიფოში ვცხოვრობ საერთოდ ჩვენ, ხო, რეალურად. ეს იგივეა, რომ დღეს რაც არის 2004 წლიდან, როდესაც არაკონსტიტუციური გადაწყვეტილებით ნაციონალურმა მოძრაობამ და მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს რესპუბლიკა გააუქმეს, რომელიც არის სამართალმემკვიდრე, ხო, იდენტური და უწყვეტობა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკისა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. და ეს გააუქმა და რაღაც წარმონახდენი საქართველოს შექმნა, ხო?
და ჩვენც მივიღეთ. ბატონო პლატონ, თუ შეიძლება მიკროფონი გაიხსნას. სამწუხაროდ აი ესე გვიწევს სიმპლექსის რეჟიმში, როგორც სამხედროებს მოქმედება 21 საუკუნეში, იმიტომ რომ იქიდან უშიშროების სამსახური ამითია მარტო დაინტერესებული, როგორ მოკლას მართალი ხმა და მიაწოდოს საზოგადოების ფართო მასებს, რომ რამენაირად საზოგადოების ცნობიერება არ იყოს ნათელი და მხოლოდ დამოკიდებული იყოს ამათ პოლიტიკურ ტრიბუნებად ქცეულ ტელევიზიას. ბატონო პლატონ, ბევრმა არის ჩემი მაყურებლიდან, რომ თქვენ იმყოფებით ამერიკაში. თქვენ უკვე წლებია ცხოვრობთ ამერიკაში და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად მშვენიერი მომენტია თქვენი თვალიდან დანახული საქართველო, როცა თქვენ უშუალოდ ახართ მონაწილე, თქვენ ახართ თანამებრძოლის, ვიად გამსახურდიას და თქვენ ახართ მისი ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი, რეალური წარმომადგენელი და რაღაცა გამოგონილი, ზაფრებს უყვებიან, ბევრი და იჩემებენ და თქვენთვის უფრო ცხადი არის, რას ნიშნავს დემოკრატია, იმიტომ რომ ჭეშმარიტად ცხოვრობთ იქედან, საიდანაც სოფლიოს კარნახობენ დემოკრატიას. ეს კიდე განხილვის ძალკე თემაა, მაგრამ ეს ანადოლიძეები, ეს ხიდაშელები, ეს ივანიშვილები, ეს სააკაშვილები, აი თუნდაც ამერიკული მართლობის სათავეში რო ყოფილიყვნენ, 1 საათი, 2 საათი როგორ დაასრულებდნენ ცხოვრებას და ყოფას, ერთი შეკითხვა თქვენთან იქნებოდა ეს და შემდეგ უმთავრესი შეკითხვა მე მინდა დაგისვათ, აი როგორ მოხვდით ამერიკაში და ვინ წარგზავნათ ამერიკაში და შემდეგ შეკითხვებს კიდე პარალელურად დაგისმევთ, რომ ანალიზი და შედარება კონდეს საზოგადოებას. მადლობთ. საერთოდ ამერიკის სახელმწიფო არის კონსტიტუციური რესპუბლიკა. როდა გამოიყო კოლონიურ ბრიტანეთს და გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ხო? სახელმწიფო დაეფუძნა დამოუკიდებლობის აქტს და გამოცხადა კონსტიტუციური რესპუბლიკა. ესმის? არ ასად არ წერია დემოკრატია. კონსტიტუციაში, ხო, დემოკრატია ასად არ წერია. იმიტომ დემოკრატია ეს ნომინალურია რა და მე ამ დემოკრატიული პროცესებიდან წარმოიშვება უზურპატორული ხელისუფლებები და დიქტატორული, ავტოკრატები და დიქტატორები. და რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების, აი რამდენად ძლიერია ინსტიტუცია თვითონ. აი მართლა ხო დღევანდელი ადმინისტრაცია არის გლობალისტური, რეალურად გლობალისტური, რომელიც დღეს მსოფლიოს კარნახობს თავის ეგრეთ წოდებულ დემოკრატიას, ამ დროს ტირანიას, ხო, რეალობაში, ხო? არაფრით არ განსხვავდება, მხოლოდ საბჭოთა კავშირის ტირანიული და ტოტალიტარული სახელმწიფოებრიობიდან დღევანდელი, აი ადმინისტრაცია, მე თვითონ ამერიკის ხალხზე არ ამას ლაპარაკი, მე თვითონ სისტემაზე მაქვს ლაპარაკი. ხო? რეალურად განსხვავდება რითი? ტანკის ენაზე არ გელაპარაკებიან, მაგრამ თუ დაჭირდათ, იმასაც გამოიყენებენ რა. და შენიც გამოიყენეს ერახშიც და ავანიშიც. ეხლა რაც შეეხება თვითონ ინსტიტუციას, აი წარმოიდგინე რამხელა ძლიერია, ხო? აი თქვა პრეზიდენტმა გამოსცა ნორმატიული აქტი, ბრძანებულება რაღაცა, რომელიც არა კონსტიტუციურია, ხო? არა თუ უმაღლეს სასამართლოს, თუნდაც პერიფერიულ, ხო, ჯორჯიის შტატში არის ფედერალური სასამართლო, მას შეუძლია ხანულება, წარმოგიდგენია, პრეზიდენტის ბრძანებულებას, რომ ის არა კონსტიტუციური გადაწყვეტილება მიიღო პრეზიდენტმა. ბატონო პლატონ, ხლად მურავს, ხო, ხო, აი და ეხლა შენ შეეხე დემოკრატიულ პროცესებს. აი ავიღოთ ეხლანდელი, ჩვენ გონია მარტო საქართველოსი ხდება ეს დაძაბულობა, გესმის, რომ ეს წინა საარჩევნო ბატალიები და რაღაცეები, მაგალითად აი ეხლა ამერიკის ფედერალური შტატების ჰოთელის, რა ქვია, იუსტიციის სამინისტრომ და პროკურატურამ ფედერალურმა საარჩევნო შეიტანა ვირჯინიის შტატის წინა, რატო? რომ ვირჯინიის გუბერნატორი, რომელიც მემარჯვენეა, გასცა ბრძანებულება CSCO-ზე, ვირჯინიის საარჩევნო იმაზე, რომ გამოავლინოს
რამდენი არალეგალია დარეგისტრირებული ან ლეგალური, მაგრამ არა მოქალაქე ამერიკის შეერთებული შტატებისა, ხო? მხოლოდ მოქალაქეს შეუძლია პრეზიდენტისა და პარლამენტის არჩევა ამერიკის შეერთებული შტატებში. ხო და აი ეს კონსტიტუციური ბრძანება გასცა რა გუბერნატორმა თავის შტატში, ისი უფლებაც როგორ აქვს. და წარმოიდგინე, იმიტომ რომ ადმინისტრაციას ეს არ მოწონს, არა დემოკრატიულ სახელმწიფოს, ხო ხო გვასწავლიან დემოკრატიას თვითონ. და ამ დროს აგერ თვითონ არ ადამიანი იცავს კონსტიტუციას, გუბერნატორი და ფედერალური იუსტიციის სამინისტრო და პროკურატურა სარჩელი შეიტანა იმის წინააღმდეგ, რომ არ გამოიძიონ, ვინ რამდენი არალეგალია და არა მოქალაქე დარეგისტრირებული არჩევნები, რომლის ხმაც არის დემოკრატიული პარტიის, ხო ეს მემარცხენე ლიბერალური მხარის. აი ეს არალეგალები და ლეგალური, ლეგალები, მაგრამ არა მოქალაქე. აი ეს არის რა. გასაგებია. და შემდეგში. აი ეს ვითომ დემოკრატია ამერიკა. აი ახლა ჩვენთან რო საქართველოში ტვინს გურღავენ, რო ძალიან ამერიკელი ტიპები არიან რა. გასაგები, ამერიკა დიდი ქვეყანა, იქ არის შეიძლება იყოს დიდი პრობლემები, მაგრამ ის ხალხი მოულის თავის თავს, მაგრამ ესენი რო გვამკვირდება, რომ იქ მარტო 60-ია და იქ საოცრებები ხდება და ჩვენ დაბალ განვითარებული ადამიანები ვართ, ქართველები, კულტურის არ მქონე და მანდამაინც ის უნდა იყოს. თან ვერ გაურკვევიათ, პრო ამერიკელები არიან, ზვიად დამსახურდიას იდეას მისდევენ. აი ეს ანადოლიძეები და ისინი. აი შენი შეხედულებით რა, როგორც ადამიანი მაგ ცხოვრობ რა. 1 საათი რო იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატების სათავეში. აი ხიდაშელები, უსუფაშვილები, ანადოლიძეები და ესე გააგრძელონ მართვა, როგორც ახლა დღეს იტყუებიან და მამაძახლობენ. რა დაემართებათ ამათ? ეს არის ერთი შეკითხვა და მეორე შეკითხვა არ დაივიწყო ზანთო, როგორ მოხდი ამერიკაში ისიც რომ მოუყო ჩვენ მაყურებელს? აი ეხლა ანადოლიძეების და ხიდაშელების და უსუფაშვილების ვარიანტი რომ მოგიყვანო, აგერ აგვაქვს მაგალითი ნიუ-იორკის მერი, ქალაქის მერი. ეს მის ქალაქის მერი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალაქის ამერიკის შეერთებული შტატების და ცენტრი, ხო? სავაჭრო ცენტრის მსოფლიო. რეალურად მანდა. იმის მერი ეხლა დაიწყო მის წინააღმდეგ გამოძიება. სარჩელი შეტანილია, კორუფცია, უცხო სახელმწიფოს, ესე იგი დაფარული ფინანსების მიღება გესმის, და ჩინეთიდან, ირანიდან და კიდე რომელი სახელმწიფოა დამავიწყდა მესამე, რომლიდანაც მან დიდი ფული აიღო. გესმის? და აქ რა ხდება? ფულს როცა იღებ, შენ ვალდებული ხარ, რომ იმათი რაღაც ინტერესები გაატარო რა. და რეალურად წარმოიდგინე, ადამიანი რომელიც შესაძლებელი იყო დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი არის, ხო, ლიბერალური ფთის, მოიაზრებოდა, რომ შემდეგში მომავალი ჰქონდა, თან პოლიციელი იყო, გესმის, ნიუ-იორკის პოლიციელი იყო თავის დროზე, ეს მერი. და ეხლა აუცილებლად მას დიდი საჯელი აქვს რა. ხო, განსხვავებით საქართველოს მასზე აღწერს. აი ეს განსხვავება არის ამერიკასა და საქართველოს შორის. თანაშეული შეიძლება მოხდეს ყველგან, მაგრამ პასუხს აუცილებლად აგებიებენ ის, ვინც ვაჭრობს საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესებით. და ჩემო მოქალაქეებო, იცოდეთ ეს, როდესაც პირდაპირ ქტენიან ასე პროამერიკულ ინტერესებს, იმას გიმალავენ, რაც სახელმწიფო და რაც საზოგადოებრივი და რაც მნიშვნელოვანია, და ტოვებენ იმათ, რაც მხოლოდ მათ ჭირდებათ და მეტი არ. აგერ კაცი, რომელიც ცხოვრობს უკვე და ალბათ გვეტყვის რამდენი წელიწადია ის ცხოვრობს, ვინ გაგზავნა და ასე შემდეგ ყველაფერს, და იცოდეთ რა, ეს არის ნამდვილი ამერიკა, სადაც ჩაიდენ დანაშაულს და იმის საფასურს აუცილებლად მიიღებ. და სასჯელები როგორი აქვთ? ნამეტანი არალიბერალური შეიძლება არის შტატები, რომელიღაცა სასჯელის გულისთვის დენის კამზე დაქსვან დღემდე. პლატონ? ხო, და კიდე ერთი რამის დამატება მინდა რა, ეს ცრუ მასმედია და ეს NGO-შნიკები და
თან თვითონ ეს ჩვენი პოლიტიკოსები რა ეს პროდასავლელები რომ აი გავლენიანი სენატორი გავლენიანი კონგრესმენი და აი მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს აი გავლენიან საერთოდ ერთიანობაში სენატს აქვს 11% ნახევარი რა ორივე მხრიდან რა დემოკრატების და რესპუბლიკელების კონსერვატორების და ლიბერალური ფაქს ერთიანად სენატი და კონგრესი კონგრესა აქვს 11 ნახევარი 13 ნახევარი იმას რა ქვია კონგრესს და სენატს რა 11 ნახევარი აქვს სენატს 13 ნახევარი აქვს კონგრესს წარმოიდგინე ესე იგი რამხელა გავლენიანები უნდა იყვნენ ხო 13 შესახელმწიფოში თუ არ აქვს გავლენა შენი ერის და შენი ხალხის მხარდაჭერა არ აქვს როგორ არის ის გავლენიანი ხო რეალობაში ხო ეს არის რა სიმართლე სიმართლეს უნდა გაუსწოროთ ხო თავი რა არის იცი ჩვენთან აი როგორ ხდება იცი კომუნისტური წყობა დამყარდა და ყველაზე მეტად კომუნისტები ჩვენ ვიყავით ქართველები რა ყველაზე მეტი კამსამოლები ჩვენ ვიყავით ყველაზე მეტი კაკების აგენტურა ჩვენ ყავდა 9 მილიონი ხო ყველაზე მეტ წითელ დროშას ჩვენ ვაფრიალებთ ეხლა გალურჯა ყველაფერი და ეხლა ეხლა უბრალოდ შეიცვალა რა სიტუაცია თორე იგივე კამსამოლები არიან რა უყოთ ისა ლურჯი დროშები ევროპული დროშები ხო ამისთვის ხო არ უბძოლიათ ვიას გამსახურდიას მერაბ კოსტავას 9 აპრილის მოწამეებს რომ ერთი კავშირი და ერთი ტოტალიტარული კავშირი დაგვეტოებინა და შევიდეთ მეორე ტოტალიტარულ კავშირში ხო ეს ევროკავშირი კარგია ევროპის ცალკეულ სახელმწიფოებთან თანამშრომლობა როგორც თანაბარი პარტნიორი მაგრამ შენ რო შედიხარ იქ შენ დამოუკიდებლობა შენ თავისუფლება შენ სუვერენიტეტს კარგავ იმაზე რომ იქ არიან საფრანგეთი იქ გერმანია ხო იტალია და ესპანეთს არ აქვს სუვერენიტეტი ზმავ ბრიტანეთმა რატო დატო ევროკავშირი ხო რეალურად დაკარგული ქონდა რა სუვერენიტეტი და იმიტომ რა და პლატონ ძალიან ხო აი ახლა რა შეიძლება ჩემ ამერიკის შეერთებული შტატებში ახლა შენ მე ვიყავი საქართველოს რესპუბლიკის ეროვნული გვარდიის სამართველოს კონდაზურის უფროსი მაიორი ეხლანდელი ოი ვიცე პოლკოვნიკის თანამდებობის რომელიც საქართველოს საბაჟოებისა და სასაზღვრო ნაწილების უფროსი ვიყავ და შენ კარგად იცი ახლა მე განათლება არ მქონდა ხო იდეალისტები ვიყავი ჩვენ და ტიპო იქნები ხო ეხლა იქ ღმერთის წყალობით შეფთა ჩვენი სამართველოს ეროვნული გვარდიის სამართველოს უფროსი აი დაძვერვა და კონდაზერვის უფროსი იყო დავით მაისურაძე რომელიც ერთ-ერთი უძლიერესი იყო არათუ საბჭოთა კავშირში არამედ სოფლიოს დაძვერვა კონდაზერვაში რა ავღანეთში მონაწილე და თვითონ ამერიკის სპეცსამსახურებიდან ნაღიარებ და ის იყო ჩვენი გამზდელი რეალურად და ის გვასწავლიდა რა როგორ ანაირად მაგრამ აუცილებელი იყო რომ გაგერო რა სწავლება რა და პრეზიდენტის ბრძანებულება იყო ჩემთან ჩემ დამი რომ ამერჩია ან მასაჩი გამიარა თუ ფედერალურ ამერიკის ფედერალურ ბიუროს სასწავლებელში რა რომ გამეგზელებინა სწავლა ნუ შემდეგ ფინანსთა სამინისტრომ გადარიცხა ამერიკის შეერთებული შტატებში 27 ოქტომბერი იყო ჩამირთხეს ვიზა ამერიკის მოსკოვში მაგრამ უკვე საქართველოში რყევები დაწყებულია პუჩი უკვე მიმდინარეობს მაგრამ მიმდინარეობს როგორ იცი ჯერ ქუჩაშია რა და ავტომატის როლ არა თუ რეალურად 2 სექტემბერი მე 4 ოქტომბერი გესმის და მე წინააღმდეგი ვიყავი მაგრამ უმაღლესი მთავარსარდალი როცა ბრძანებას გასცემდა შენ როცა სამხედრო სამსახურში ხარ ვალდებული ხარ რომ შეასრულო და მაგრამ უნდა დამეტოვებინა ახალ წამდე მაგრამ ეს სიტუაცია რო იყო ვერ და და მომიწია
იმ ბატალიებში რაც მოხდა ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ომში, ხო? და აი ეს ქართველი საზოგადოების საყურადღებოც მინდა რომ განვაცხადო რომ ეს არისო სამოქალაქო ომი. ესეც აგიტაცია, პროპაგანდა ანტიქართული, ხო? რომ ჩვენ ქართველები უვარგისებული ვართ, ვერ შევიშნოვე თავისუფლება და დამოუკიდებლობა და ერთმანეთი დახოცთ. ესე არისო. რეალურად იყო ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის, ხო? ჯორჯ ჰუვერ ბუშის და ჯეიმს ბეიკერის და ამათი პლანი რეალურად მათი ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა, ხოლო ტექნიკური შემსრულებელი იყო კრემლი, მათი შეიარაღებული ძალა. ეს არისო ახლა კიტოვანის 150 კაცი მოგვიგებდა ომს სიტყვაზე? ან თუნდაც ხედრიონი, ეს ხო ზღაპარია, მაგრამ სადაც სამაჩაბლოში გოჯი არ დაგვითმია, ხო, რუსებთან და სეპარატისტებთან. ერთი წლის განმავლობაში რეალური ბრძოლები მიდიოდა საომა და გოჯი არ დაგვითმია საერთო ჩვენ ვაკონტროლებთ. ერთადერთი იყო ცხინვალი, სადაც შერეული ის მიდიოდა, რა ქვია, პატრულირება ქართველებისა და ჩვენი შინაგანი ჯარებისა და რუსეთის შინაგანი ჯარების. თორედ დანარჩენი 99% იყო მთლიანად ჩვენი კონტროლის ქვეშ. და საერთოდ ყველა საზღვარი კონტროლდებოდა ჩვენი ეროვნული გვარდით. და გოჯი არ გაწმულწეულა არც თურქეთიდან, არც რუსეთიდან, არც აზერბაიჯანიდან და არც სასომხეთიდან. და ეხლა როგორ გონიათ? აკია ბარბაქაძეები და ისინი მოგვიგებდნენ ომს, ხო? თუ შეიძლება, ესა მიკროფონი გაჭირდება. ფაქტიურად თქვენ ამერიკაში აღმოჩნდით ზვიად გამსახურდიას ბრძანებულებით, ეს გასაგებია და უკვე რამდენი წელიწადია გასული და თან შეგწეხართ ამ მოვლენების და ხო ზუსტად მაგიტოხართ დღეს ახლა ჩემთან სტუმრად, რომ შეგიძლიათ სრული ანალიზი წარუდგინოთ საზოგადოებას. ესენი აი ეს ახალ გამოჩეკილი პოლიტიკოსები თქვა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ივანიშვილმა ვინც მოიყარა სათავეში მარგველაშვილი, თუნდაც ხიდაშელი, ანადოლიძე, უსუფაშვილი, ესენი ერთმანეთთან ყოველთვის იყვნენ იდეალურ კოლაბორაციაში. მაგალითად დღეს რო ახლა აკია ბარბაქაძეს ვახსენებთ, ხო, ყველამ კარგად იცის, რომ ეს არის კაცი, რომელიც ხელში ავტომატით ებრძოდა ზვიად გამსახურდიას, ხო? გინდათ ის ნაციონალური მოძრაობის დროს გენერალური შტაბის უფროსად დევი ჭანკოდაძე რო ხავდათ, პირველი იყო, რომელიც დეტრიცადის ეგრეთ წოდებულ D30-ის ქვემეხს ესროდა პარლამენტის შენობას და პირდაპირ უმიზნებდა ზვიად გამსახურდიას კაბინეტს. თუნდაც კობა კობალაძე, რომელიც ქართული გენოფონდის ახალგაზრდობის მკვლელი კიტოვანის ძაღლის გამსეირებელი იყო და ბომბორაცი არქვეს. და აი თქვენ ესენი ყველა კარგად გახსოვთ რა, ეს შეთქმულთა ერთობა თავისი გოგა ხაინდრავას მეთაურობით. გოგა ხაინდრავას მეთაურობით და საზოგადოებას რაღაცნაირად ტვინი ამოურიცხეს, დაავიწყეს ყველაფერი და დეტალურად რო გაიხსენოთ რა, აი ამათი როლი, კობა კობალაძის როლი, აკია ბარბაქაძის როლი, დევი ჭანკოტაძის როლი, თუნდაც გოგა ხაინდრავას დეტალურად რო გითხრათ რა არის. ჩემი აზრით ეს არის მის ხმა გაკათიშული. ეხლა ხო, აი კარგად მოიყვანე რა, შენ მარგველაშვილი ვინც არიან რა, ის რა ქვია, ბოკერია, სააკაშვილი, ეს ხო დღეს არიან პროდასტავლელები, თორე ესენი ხო კრემლის აგენტურა იყო, ხო, რომელიც წითელ ინტელიგენციასთან ნეობოლშევიკური კომუნისტური პარტია, ხო, და ეგრეთ წოდებული ფსევდოეროვნული მოძრაობა, ხო, კონსერვატორული მოძრაობა, რასაც ქვია, იყო ეს ეროვნული ხელისუფლების და ეროვნული სახელმწიფოებრიობის წინა. აი რამდენად საშინელება, როდესაც გაერთიანდა, როდესაც ტელევიზიასთან დაждნენ ისინი, ხო? ერთად იყო ნეობოლშევიკები და ვითომ მათთან მებრძოლი, აი ეს ეროვნული რა, ეროვნულ დემოკრატიული პარტია, საქართველოს დამოუკიდებლობის პარტია, ჭავჭავაძის საზოგადოება, რუსთაველის საზოგადოება, სახალხო ფრონტი, ხო? რეალურად. და ბევრს არ ახსოვს,
ბატონი ზვიადი როდესაც უნივერსიტეტში მივიდა, ხო? ეს ბოკერია, ეს მერე ეს რო იყო შინაგან საქმეთა მინისტრიც იყო და მინისტრი თავდაცვის გია. აი სვანეთში რო ჩახოცეს ბარამიძე, გია ბარამ, ესენი ყველა ეროვნული ხელი და ეროვნული სახე კრემლის დავალებით მოხმელდებდნენ რეალურად. უბრალოდ გაერთიანებული რა კრემლისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის ბრძანებულებას ასრულებდნენ რეალურად. წესით ესენი ყველანი იყვნენ კაკების აგენტურა. ეს ახალგაზრდული გიორგი მარგველაშვილი, რა ქვია, დათო ტურაშვილი, ესენი ყველა რეალურად შექმნილი არის კრუჩკოვის დავალებით. კრუჩკოვს აქვს დავალება მიცემული, გენერალი კრუჩკოვი იყო თავმჯდომარე კაკების 1998 წლიდან 91 წლამდე გარბაჩოვის მმართველობის პერიოდში. და როდესაც დაინახეს ბატონი ზვიადის და მერაბი ილია მართალი და ხელსინგის კავშირი არ დაეთანხმა იმას, რომ ამერიკის ბრძანებას, რომ რეალურად საქართველოს და არა მარტო საქართველოს, ყველა რესპუბლიკას ბალტიისპირეთის გარდა მოუწოდებდა, რომ აი ეს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა გეუბნება, ხო შეიქმნა რა? ეს კი არ უნდა შექმნილიყო წესით. კიევში ხელი მოეწერა, კიევში 1 აგვისტოს 91 წლისას ხელი მოეწერა ამერიკისა და საბჭოთა კავშირის მიერ სამი რესპუბლიკა დატოვებდა, ესე იგი ბალტიისპირეთის, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი და დანარჩენი 12 რესპუბლიკა. ახალი წარმონაქმნი საბჭო არა ისა დესეთე ესენგე კი არა საბჭოთა დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაზე შექმნილი. წარმოგიდგენია? და ეს რეალურად ამერიკის შეერთებული შტატების და რეალურად შეთანხმება მოხდა საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატებს შორის. მაგრამ ეს კიდევ ჯერ მანამდე ეროვნული მოძრაობის პერიოდშიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან 99 წელში რეიკიავიკის ხელშეკრულება რომ მოხდა მცირე და საშუალო რადიუსის ბალისტიკური რაკეტების შემცირება, ხო? საბჭოთა კავშირმა რომ მოაწერა ხელი გარბაჩოვმა, მან მაშინ მოითხოვა ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა დასავლეთის, არა მარტო ამერიკის შეერთებული, და მან მიიღო ეს. და ამიტომ წავიდა ზეწოლა რეალურ ეროვნულ მოძრაობაზე, ბატონ ზვიადზე, მერაბზე, რომლებიც არც კრემლის ბატონობის ქვეშ და იმათუხრინეთავს, არც ბუშ და მეიკეს რა რეალურად, ხო? და ამიტომ წამოვიდა, რომ უნდა შექმნილიყო ფსევდო ეროვნული ძალები, რომელიც ხნებოდა კონსტრუქციული ოპოზიცია გარბაჩოვის პერესტროიკის. და აი მაშინ იყვნენ მოქცეული დათო ტურაშვილი, მარგველაშვილი, მოსაყდე როარი შიო მუჯირი, ყალაიჯარაშვილი, გოჩა აბულაძე, ეპისკოპოსი სპირიდონი და ესენი რა ყველა, რომელიც ჩანერგილები იყვნენ ვეტერანთა დეპარტამენტში. ხო და რა შეეხება ეს ეროვნული გვარდიის დაშლას, ხო? პირველ რიგში საიდან დაიწყო ჩემო აი აკია სიძულვილი პრეზიდენტ ზვიას გამსახურდიასთან, რისგან დაიწყო რა? არა პირადულიდან დაიწყო, პირადული ამბიციიდან რა ხდებოდა, რომ 1991 წლის 31 მარტი არა მარტო რეფერენდუმის დღეა, არამედ პირველი მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა 1991 წლის 31 მარტს. და პრეფექტები პრეზიდენტის პრეროგატივა იყო დანიშნეს. და აკიამ თენგის კიტოვან სთხოვა, რომ დაელაპარაკეო რა ბატონ ზვიათო, რომ თარელშიო დამნიშნოსო პრეფექტატო. გაიგე? ეს თენგიზმა უთხრა ძერ უარი უთხრა, მაგრამ იმდენად მიატვა ოთახში ერთად ვზივად თენგიზ კიტოვანი, მე, აკია, ძმები გელაშვილები და ნუ გავიდა თენგიზ კიტოვანი და ერთ 45 წუთში დაბრუნდა რა. ნუ ეხლა
ma uori ud, patron mazduie. Adam, oda cu tii celisi cu, ra? Khoda, ud chiar roger patara ariu, ra? Da, ichla, patara thanande buvar khunda. Ar mai zic nero nu lic buvar dis da juri samartolo sufoci. A ce e barba? Oda cu tii celisi bauci, tu meti ragi, ho? Real. Magram, îi de nati cu abil. Ai o istorie danișină ora, cuia zuia ziguriu, imași ora, santre diașioiu, o ce înse oritele de diariu, da mera dawașa, da imis mere, ca ce uke uke im imomet houre, da i gawace, era metki aki, araferia și geșau, da, metki baton zuia tan și mimar tebaș, nu gine uke gine bizdatske basapire, da, da i gawace, da, este ki uke Amuas, oela permanentă, imis mere gacidan misi antipatia batoni zuia distanță. Tore, manam de, am duilat veruit cu irom, masrame batoni zuia distanță mi irikit. Veuri ca ira mega, ca rada, este si, atas hraso, odhmuza tertmeti trisos, deus maestro, tardebuda, prezidenti sarcevne, Eseti tu gaston tu alerian advazei cu eseti reformar tota partii sa prezidentul candidati romestat mito moitkova da toa moitkova sabjda gavșes da sabjda gavșes ma gamu agzamna grus armo mat genelebi mito ragața șepese este corporația ico datris Tadros, hutim culeliga, am ugui zone. Romesat, unde batoni zuiati, arceu nebam de unde moe. O zeux mai. Arceu nebam de, arceu nebitres, unde moe. Magre, s-a bednirut. Ce mi zmis, sam sahurma, prezidentis, s-a idunus, sam sahurma, da. Bacioris, guardis, dazuris, samartuelomi, Genialul ăsta, timu șaves da, își ai Juanes rog, erti gastrola caburidan ieragi samogebas fer muatres, da? Ese specema, ara? A is khuti adamiani iqo dapatimrebul, visats misiqne profesionaluli qlerebi grusi, da real. Mere qualaferi damotsebul da amashi akia tsige. Ama qone, am grus tsarmomadgil. Magra, ai kho geunebi piraduli ambitsiam dazlia, ra? Da, mere, șete, tu ești gestira. Ce am de gise, îi se gâcă, că îi se gâcă. Me, mart, zuiat că iar este rola, cartu să chem ce poți vrea să se rola. Igive, igive. Și, ara, ca să gebi, a fost cu atât președintii s-a numit ragața, mă gram. Și în președintul cu arestul, președintii cu sacartuelus, ho? Da, i sacartuelus, Și în Adamian, în Romel, în Sozeu, s-a prins, pici mieți. Și da, da, gareșim, ridan, da, dagețu, aho, și în Sahim Tip, da, cartuelieri, da, ambru, pirichit, chiar ița, și în Estrui, piruel, și în Estrui, da, da, și în John, ceangotaze de rascui, ceangotaze, piru, nastrolia, piruelii, muatra, batoni, zuiadis, Istroi corecția, stai de nasă. Iși de buda colme, mici rogurari. Istro panjara, ra? Panjara, ho? Pan, piroli, ciurui muhta mas, meure ena mamuli statul unui batraprili, smemorele roigo, or simbolul dat, estra sa cartelosa. Președintele Romeli Tico garanti sa cartelos teritoriul în plin obisada, ena mamuli statul unui batraprili, botrame ebis memoria. Ar mă gândim, ia, cartuele, mă. Da, trebuie să auzi suflet bază cu el la parachebian, da. Da, mă uchide pe sahem ce pe bază cu el la parachebian. Ischalhi, vinț, o simbol, sa cartuele, s-o sahem ce pe ebreu. Esco, prezident, baton zuiesc, tauzi cu orice mă uchia, da, parlament, s-o este, prezident, simitem ro, premier, ministru, arcunde, is, mecanisme, lo dai, sa cartuele, teritoriul italianu. Amitom iqo shemoghebuli prezidentis instituti sakartvelos. Ro prezidentis instituti iqo garanti territoriul mtlianobisa sakartvelos.
Baton zuia, ერთი ხელფასი არ ამოვია. Ერთი ხელფასი, ყველა მისი ხელფასი. Ისიც ერთისთვის დაგვიანებით დაენიშნა თემურ ქორიძეს დაჟინებით ერთისთვის მერე. Ესე იგი 7 ივნისი იყო ინაუგურაცია პრეზიდენტის და 7 ივლისს დაენიშნა ხელფასი და ის ხელფასი რაც იყო 3000 რაღაცა მანეთი რაც ერიცხებოდა ყველა მიდიოდა ბავშთა სახლის გადარიცხვაში. Არც ერთი ხელფასი ბატონ ზვიას არ აუღია ხელფასი რა. Წარმოგიდგენი რა. Ჩემო კარგო, შეიძლება მიკროფონი ახლა თუ უსმენენ ამას ყოფილი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის აკია ბარბაკაძე რო ტაკოზე კოცნი და მარგველაშვილს საინტერესოა რომ დაუსვათ მარგველაშვილს ესეთი შეკითხვა სად მიდიოდა მარგველაშვილის ხელფასი ისე ჰიპერბოლური შედარებისთვის ახლა თემა მეორე დღევანდელი პრეზიდენტი თუ უსმენს ამას პრეზიდენტად კარტოფილებში რო დანიშნეს ის სალომე ზურაბიშვილი რომელიც ზუიად გამსახურდიას კავკასიის სადამ ჰუსეინს უძახოდა თუ უსმენს ნეტავი ამას და სად მიდის მისი ხელფასი ცნობისთვის ის ახლა რაც შეეხება შეკითხვა ძალიან უშუალოდ ბატონო პლატონ თქვენ პირადად იცნობდით გამსახურდიას და როგორი ადამიანი იყო ზუიად გამსახურდია და როგორი დამოკიდებულება ჰქონდა მას კულტურული ეროვნული რელიკვიებთან მიმართებაში მინდა რომ ეს ამბავი თქვენ კითხოთ იმიტომ თქვენ უშუალოდ მომწრე ხართ იმ ფაქტის მე ვიცი როცა ქურდობის ფაქტი იყო საქართველოს ეროვნული ეთნოგრაფიული ნივთების და მე მინდა რომ თქვენ პასუხს ყურადღება მიაქციოს ივანიშვილმა რომელიც საყდრისის ამფეთქებელია და წულუკიანმა რომელმაც გელეთის მონასტრის მთავარი დედა ბურჯი ჩამოანგრია იქ მადლობთ ის მიჩემი ხმა არ ვიცი რა პირველ რიგში რა არის ის მე არ ვიცი ესეთი ბედნიერება ხო ეს ღთიური არის რა რეალურად რაც მოხდა რომ საქართველოს თანამედროვე ისტორიის კი არა საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ უდიდეს ადამიანთან მომიწია ახლოს ურთიერთობა პრეზიდენტი რომელიც იყო უშუალო რა არ განსხვავებას რა არ ძალიან უშუალო იყო რა აი ვერ იგრძნობდი რომ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტთან იყავი და უმაღლეს მთავარ სარდალთან რა ეს მის და თავი რა არის მას უყვარდა ქართული სახელმწიფო ოღონდ ქართველი ერის სამსახურში არა ერი ქართველი ერის სახელმწიფოს სამსახურში კი არა ქართული სახელმწიფო მას უნდა რომ ქართველი ერის სამსახურში ყოფილიყო და ასეც იყო ხო აი ელემენტარულად მოკლედ რა ბევრი რო არ გავაგზელო წარმოიდგინეთ 419 დღის განმავლობაში საქართველოში არცეთი სამუშაო ადგილი არ დაკარგულა არც ინდუსტრიაში არც სოფლის მეურნეობაში 419 დღის განმავლობაში როდესაც რუსეთის ფედერაცია 14 რესპუბლიკა არ გამოყო ფართეთ რესპუბლიკას 14-ვე რესპუბლიკა და ამის გადამოწმება ძალიან ადვილად შესაძლებელია რომ 3-4 თვის დაგვიანებით მიდიოდა წარმოებებში ქარხნებში ფაბრიკებში მეტალურგებთან ხო გაფიცვები იყო ხოლმე რა გინდა რუსეთში გინდა უკრაინაში გინდა იმაში ჩახტებიდან რა იმიტომ რომ 4-5 თვის დაგვიანებით მიდიოდა ჩვენთან საქართველოში ერთი დღე არ გვიანდებოდა ხელფასი ყველა და აი ეს ხო წარმოგიდგენია რაზეა ლაპარაკი და როდესაც სიგუამ ჩვენ როცა მოვექცეთ ეკონომიკურ ბლოკადაში საბჭოთა კავშირიდან და პლუს საბოტაჟი ხო ეს წითელი დირექტორატ ცეხავიკები რო იყვნენ და მაფიოზები დღეს ვის ხელშიც არის ჩაგდებული ეს მილიარდები ხო და კაპიკებად რო გაყიდეს და დააქციეს ჩვენი ქარხანა ფაბრიკები და რეალურად მოსფეს მეტალურგია ჩვენი მიზანმიმართულად ხო რეალურად მოკლეს ეს საქართველოს მოკლეს ხო ეკონომიკურად დაანგრიეს საქართველოს ტერიტორიულად
Ševarnadze, magram, aes visas gadaeca da kapikebshi chaigdo. Eronuli khelisoblebis damkhobis shemdeg. Siguas daqebuli ekonomikuri reformebi, strafi reformebi da shemdeg gagzelebuli. Mișam ro chamoiqona es bedukidze da shemdegi da es am qvelaperma es iqo da. Batonis zviadis periodchi motkhoves Baton zviats ro Siguam, Agakia Satian, Mada Karti, Otmuza Tesmetis, deputate, Mamașnica, Ihunen, deputate, Biromelis, economicul, imaș și sediu, parlament, ho? Practic, hoda. Baton Mazuiad Maut, Esegiraz, transportze, Pirulela de Mohamed Bis producția, era? Rze rațihora, pirul la pcuili, puri, AMF, da, transport de gazuri. Zui, ma, sigur, sutra, da? Da, ca cu asta tine. Kije, huara. Metu, șakari gauzuire, da, puri gauzuire, da? Meu, nahevar, pili, suisenoporu, sagamos, romodian, șakar, ceaize, da, purze, gada, dienu, da? Mero, es gauzuiro, echa, am adamianeps. Mașii, rașim ci deba, sahem tipo. Esmis. Esmis. Da, mere, ai meore kide. Șen argaxu, atara, harmagram. Gadmo semit gecodineba, uzat hra, april, otkhmoza tertmetres, mohta, udidesi micizura, stiki uri moulina. Zemo imereci, racea leșcumși. Realul, erti, stiluș, sopeli, oras, comliani, sopeli, stai, tot, bicam ceait, anada, tagu, magra, sașinele, arnahulit, dangreva, nicorcinidaro, nicorcinida, nicorcinidad, mungria, gumbat, iseti, isicura, da, prezidenti, ozdat, april. Taurobi, șemadgenobi, gada, discutaiș. Sarmoid ginera. Da, erti sopeli arda autovebi. Romelic, mancani, tvergemo iera, vertaliu, titoul Adamian Steboda. Da, ragaci reba, riti dahmareba șed. Da, sarmoid ginera. Pela sa e ta șoristo finansuri, organizație bis dahmareba. Im momenti, rota, cartul este ahemtipo. Economic ur blocada șed, rogol, sa vrea ca șed, dar ise. Sa e ta șoristo. Egres o debuli strategiului partneri, da? Trebuie să strategiului partneri, biare. Ho? Sakartvelos Republica, Muachtina, Muacherha, Eukstueshi, Zemo Imereti, Sračaši, da, Lečkumši, da, Zarev, Lebuli Adamies, Romelis, Šeketeba, Arev, Kondebareba, Taingrada, Aukšenda, Romesac, Șeketeba, șeuzlebu, da, șeuket, da, da, iuknen, iseti Adamiane biro, ce-i arguind, ar șeketeba, ar tașeneba, da, nagdi puli guindau. Șeupas, da, nagdi, isara cuia, lahi, da, mati mica, mati sahli, da, nagdi puli gadaet. Sarmoi, epsi twizgan, epsi twiztauze, ce mă zmau? Epsi twiztauze? Esmis, Platon. Ce mă zmau? Scotașul italian, s-a cerut bolul, s-a cerut să se sau brocta cargia, e școala perilor, amui, e burusida, nimitoro, treondelim, gumare obit, s-a șinele bepciadian, tunda stolul e tam imarte bași, tunda simhela corupția, tolul e bistui s-a șine bulbinepși, tunda s-a cașul ma rasii, cadra, patara huhule bida udga, s-a maciul ludan, devnil, adamian, s-a marțuinu, aruga, da, hedau ghetos, da, s-a hleba, ghegoneva. Ai ramhela spauba, smenez mi martau, iho eronuli lideri, ta iho adamiani romelic, șen hasle, șen sahemci, bo spakuah nebis monobashi, da monobistui simeteps. Am adrul, adme, kitho adagis, ușen da șen șeileba gagexa, toată hedvidan, ai etnografiul simti dreptan din martebashi. Platon, ai smida, momiho, rogori, damuki de buleba conda, zviad gamsahurdi, identoba, esigiu e cartul.
Nu, mă cred, ahali danish nu lebi va. Tra, rodisat prezidenti danish na mașinu că oficialuri bzane bi dau inis ne. Sabajo bi sa da sa sa gru nati lebi da ce ni schemat gil nu ba. Vinci co, ehla, me vi cavi uzde uxitlis da. Chem ze patare bi iune, da? Da. Vis business tu a intereses, egerari, rakuia, Leuan Gamprelize, omelis, atas, oriatas tormetel danish na. Ereunului guardis uprostat, oriatas tormețeas, isi o ce mi-a nebdoli, da, isi si igribda, am așa mă națileu. Ce udli, aki e barba ca de sa ce udli, am is pactis, damki se baro, e zrealu baš i muhtaro. E să ghi, ce uita mouine nebraele bi, da, ce mă uctavaze, sunt da hutii milioni maneti. Magram, ar fi un ebian, aș fi ptavazul, nu da cu milion manet. Ragaț, este că ești adertit, pilda pili reisi, ovel sam s-a făcut dubit, igot pili si telav, da, ești sa ești sa șori su mașini. O să mă zatez la cel și da. Nu, ragaț, ești gata na guinda od magramși. Ești cu enii sacme era, ce în plus ghicit, da? Ești cu enii sacme și da. Mă uțare, e greșit, da, mă uțare, da? Da, mere, rogori, si, ugori, ehla, bicem zgadav, hedi, da, bicem, buke, zan, iste, ti, isi, oroșe, leba, im, pirone, ba, si, mebre, si, mi, si, ko, solo, la, ke, leko, sudirame, da, marto, da, da, pirda, pirut, hare, da, ara, čuen, ampul, zaravi, tra, čuen, imito, marmove, di, tak, ro, iza, sapčo, ta, sistemi, korupciuli, sistema, še, gvecavala, erunuli, korupciuli, sistemi. Ce ne spune al gindet? Magram, metki disi gata na zginda, metki arga gata na ra, e utha șansi, iar asta, mai zgavita, ra, aige, tara aige, da, mere, tu iad gam sa hurde, am de nihane ih nebau, da, da, me muk, ra, ra, șave, ra, gagi hurit auto, da, da, hurit auto, ra, arga tot hurit. E utha, zmao, kucha suici, akrom, mikure, metki, kucha suici, isi suici, metki, da, sreba, da, ra, srola, ra, da, მეკი წადი შენ გზაზე და შენ ხო იძახი გაიტან. აი მეკი მე ნახოთ რა გავით გაიტან თუ არა და ზუსტად ერთი თვის თავზე ერთ-ერთი ინფორმატორი რომელიც იყო კაკების ინფორმატორი აეროპორტში გადმოვიყვანეთ ეროვნული გვარდიის ჩვენზე ინფორმაციების მომწოდებლად რა 400 მანეთი დაუნიშნეთ ხელფასი რა მაგრამ მაგარი ინფორმატორი იყო მართლა რა იცოდა მისი საკითხი იცოდა მისი საკითხი არა მარტო ის თვითონ აი Hoiți samu cala cu aviația, verhe dau, sra, samhed, roța, samhed, amir, ca samhed, tutuna, bine, și emot din zona și. Marco, ce e la ta, ce da, is, is, cu el a pers, schit hulot, da, gesmis, garda imbisaro, iset informație, zgot, samhed, ro informație, sa, sra, ai, desant, i, ho, ratu, prin avim, prin avda, rașa, Romeli daș, dar sarga prin dar, sad daș, dar ce? Păi la informație, pe condorul prezident scondu, da, păi la informație, era mă, da? Hoda. Da, și mire că am istor oameni din Nahevar, iată, Platonul, s-a strafot eu, aeroport și eu, da? Ragața, Cadiso, hoale, testmeța azi mi prin au dar, reisi, Tbilisi, Tel Aviv, da? Ragața, ceaturi testul, da? Da, prin avivo, Omanizis prin avi, da, Murman Omanizis, romelit are Sagareu Sakmeta, ministri, da, vicepremier. Să nu uitați, Sakartvelos Republic. Imis prin avi, ca Sakartvelos eronuli ganzeulu. Realul ăsta, etnografiul era, realul ăsta ganzi gatunda. Tra, ce ni simdite, cartuli eronuli. Are marto culturului, are amet, realul ăsta simdite, ce ni țida prebisă. Da, ce ni sicmin de bis, adrep și nachetebi, hate, nesunis realul, da? Da, ce cu arui si draga, smagram, ima hoițo, da, rai, prin am arat viconda, schiuri o, este gine, metra na heuriani, sigzeze, da, metra simal, da? Hodem itre, ima Damian, a meu, argamo sebi o platonu, telefon și orcapichieni, da, da, mire, da, sad, radeus, pe la periga, amagebin. Da, nu, Nahevar Saatchi, Ghamis pirvel saatze uke imashi viqavi, rakvia aeroportchi, bichebtan ertad da
აი ავდივარ რა იმაში რა ტრაპზე რა და კაკები გადაგვეღობა წინ ეგრეთ წოდებული ეროვნული უშიშროება მაშინ უკვე ეროვნული უშიშროება იყო ხო და არ მიშვებენ რა შიგნით რა ნუ მე ამოუღე რა ის საბუთი რაც ჰქონდა პრეზიდენტის ხელის მოწერით და ის რომ დაინახეს გაიწინა ახლა იქ ისეთი რაღაცა ეწერა რომ იმას წინ ვერ აღუდგებოდნენ და პრეზიდენტის ხელის მოწერით და თან ვიცოდი რა სად რა დევს რისთვის შევდივარ რა არაფერი არ მჭირდება რა ამოვიღეთ და გავხსენეთ და ეხლა მე 26 წლის დავარ ესენი 20 22 წლის ბიჭებია და უყურებ ხატები ხამარხანჯლები ისა აი ნაქსოვი ხალიჩები მაგრამ ვერ გვევი ნამდვილად ვერ გვევი და ავიღე ეგრევე სამთავრობო ტელეფონი იმაში რა ქვია სამთავრობო მიდან და დავრეკე პრეზიდენტის კანცელარიაში რა და ცხონებულმა მაისურამდე მაიღო ლალემ და პრეზიდენტის ერთ-ერთი თანამებრძოლი და უსაყვარლესი ადამიანი რომელიც ხედრიონელმა დახურიტეს ტყიბულის გზაზე როცა ბრუნდებოდა სამეგრელო და ცხონებული აი მართ აი პრეზიდენტის მართლა გული და სული იყო რა გოგო იყო არაფრის რო არ ეშინოდა ხო და ლალიმ შეეუნები რომ ლალემეთქი პრეზიდენტი მინდა მეთქი რა და ეხლა 20 წუთის უკან გავიდაო ბატონი ზვიადი კოშკში წავიდაო და რა გინდაო და მეთქი არ ვიცი აი ესეთი რაღაცა არის და რა ვქნა კოშკში მეუტანო თუ მეთქი პრეზიდენტის რეზიდენციაში მოვა რა ეგრეთ წოდებული რეზიდენციაში თორე პარლამენტის შენობაში რა დღევანდელ პარლამენტის შენობაში და გადაურეკა იმაზე პირდაპირ მანქანაში ჰქონდა ბატონ ზვიად ტელეფონი და ჯერ კიდე არც იყო რა გალის ქუჩაზე ასული კოშკში თავის კოშკში და პლატონი რეკავსო ესეთი ამბავეო და რა ქნას კოშკში ამოგიტანო თუ თქვენ მობრუნდებით ბატონ ზვიადო და მე მობრუნდებიო და მომასწრო რა მოსვლა რა ბატონმა ზვიადმა ეხლა ის მერსედესით იყო მე ვილისით ვიყავი აეროპორტის ვილისის ხო ისე და ის ნათხოვარი მქონდა და იმით ავედით ბოლო-ბოლო და შევიტანეთ რა და რო გახსნა თვალს არ დაუჯერ ვიყურებს ჩვენ უყურებს ამას და აუცრემლიან და რა 20 ხარულის ცრემლები რა და თითეულ ექსპონატს ეფერება და თითეული ექსპონატი გვიხსნის ისტორიას, აი სად არის გაკეთებული, როგორ არის, ვის მიერ არის გაკეთებული, რომელი ხარეში არის გაკეთებული, რომელი ტაძარში, რომელი ეს მიშენ რამდენად და მე რეალურად ეთნოგრაფები როცა დაიბარა და მოვინენ 99% ეთნოგრაფების და ბატონი ზვიადის შე აი ხო იყო ერთ-ერთი და ერთხო, მაგრამ აქ ის კი არისო რომ მან ეს ყველაფერი იცოდა როგორ ეფერებოდა ამ ყველაფერს რა დათო შე რო გენახა აი არ ის ივ ადამიანის სიყვარული როგორ შეიძლება განა იმიტომ რომ ის ზვიად გამსახურდე მის მაგივრად რომ პეტრე ყოფილიყო ხო პეტრე მეყვარებოდა ვისაც ესე ეყვარებოდა ჩვენი სამშობლო და ვის შემაყვარა რეალურად ქართული სახელმწიფო და ერის მსახურება ხო ამაზე დიდი სიმდიდრე ხო არაფერი არ არის ხო შემელო ის 25 მილიონი ამეგო, ხო? და გამეტარებიდა რა. რაბი, რაიდო, რაბი, რა ჩემი საქმე, ხო? ან მაგალითად ათობით ასობზე არ ვიტყვი, მაგრამ ათობით მილიონი კონტრაბანდა გვაქვს. კონტრაბანდიდან ჩამორთმეული ეროვნულ ხაზინაში შეტანილი. ბატონ. მე ამ ყველაფერს აი შვიდად ვერ უსმენდი აი დამბურძგლა რა აი ცოტა არ იყოს და როგორი ემოციური განცდა მონათხრობს და გადმოცემულს იმის შესახებ თუ ვის ხელში იყო შენი სახელმწიფო ვინ მართავდა შენ სახელმწიფოს და მერე ვინ აკყავს შენ მეთაურად მის მაგივრად ეროვნულ განშეგიფასებს კი არა და პირველები არიან ვინც კულტურულ მემკვიდრეობას ყიდიან და ვინც აყდრისი ააფეთქეს და ვინც გელათი გაანადგურეს და ვინც მონეტებად დაარიგეს საქართველოს ტერიტორიაზე ნაშოვნი ნანახი და არქეოლოგიური ურწყინვალესი აღმოჩენები და ისეთებიც ხდება რომ ბევრმა არ იცის აგერ ბაღდადში
უძველესი რომაელების აბჯარი ნახეს და რუსეთში გაუგზავნეს რომელიღაცა სენატორს საჩუქრად. გული მერევა ბატონო პლატონ, მე ამალსე და მეზიზღებიან ესენი და გული მткиვარო ჩემი სამშობლო ამათ ხელშია. ესენი ყიდიან არა მარტო ქვეყნის დღევანდელ მომავალს, ესენი ყიდიან ქვეყნის ისტორიას და ნათქვამი როა ვინცო წარსულსო თოფს ესვრისო წარსული ისტორია ზარბაზანს დაუკუხებს აქაო და მთელი უბედურება რა არის იცი ამათ ღალატს ეწირება ჩვენი შვილები და ჩვენ დიდიერი ვართ, ძლიერიერი ვართ, ღვთის მიერ გარკვეულწილად კურთხეული ერი ვართ და არ გვაქვს ჩვენ ისეთი ხვედრი, რომ პუტჩისტებმა ჩვენი სახელმწიფოებრიობა გაფანტონ და გაანიალო. აი მე მოგიწოდებთ თითეულ თქვენგანს, ჩვენ ძალიან დიდი ხანია ახლა ლაივ ეთერში ვიმყოფებით და ბევრი ამბობს, რომ შენ დრო არა გაქვს, მაგის მეტი საქმე არა გაქვს, ეთყობა უმუშევარი ხარ და დრო ბევრი გაქვს. მე ვუყურებ უშიშროების ნარატივებს. აი რა მინდა იცი მივმართ უშიშროების სამსახურს. თქვენ ხომ მოისმინეთ ბატონმა პლატონმა რა თქო. აი მაშინ როდესაც გაგლეჯილი ვილისით, რომელსაც კანარეიკა თავზე ედგა, აი ესეთ საქმეებს აკეთებდნენ და თქვენ ხალხს უხდით ფულს იმის გულისთვის, აი ესეთი ნარატივები წეროს, ოღონდ მე რამენაირად განეიტრალდეს ხალხი ეროვნული ცნობიერები. ჩამოდით ბიზი ამერიკაში, ჩამოდით ევროპაში და შეეცადეთ დასაქმების გარეშე ერთი დღე გაიტანოთ. ერთი დღე გაიტანოთ ამ შუა კაპიტალიზმში. რა თქმა უნდა, უმუშევარი არა ვართ, მაგრამ ჩვენი ქვეყანა რო გვიყვარს, მიტო ვნახულობთ მისთვის ამ დროს და მიტო ვსაუბრობთ, რომ ყველა თქვენი მონად არ იქცეს, მან ვინც რეალობა არ იცის, მან ვინც სიმართლე არ იცის. აი ეს არის სიმართლე. ბატონო პლატონ, ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი გამოსვლა და ბოლო თქვენი მიმართვა გააკეთეთ თუ შეიძლება და მოწოდებაც და შემდეგ დავემშვიდობოთ მაყურებელს. პირველი რაც მინდა მიმართო, თავი რაც არის დღეს ჩვენთვის უმთავრესი, რომ ეს ორი რაც არის დაგეგმილი რეალურად რა, არჩევნების მერე ეს გაყალდება, ეს არჩევნები რასაკვირველია და საერთოდ ეს არჩევნები არა კი არა, ეს არჩევნები კი არა 1992 წლის 6 იანვრიდან ყველა არჩევნები არის არალეგიტიმური და არაკანონიერი, მაგრამ ეს არჩევნები აუცილებლად გაყალდება და სპექტაკლი აუცილებლად წინასწარ იციან რეალურად რო ავიღოთ რა, ვინ რომელი პარტია რამდენ პროცენტს აიღებს და ვის რახმები პარლამენტში, ვის რა შედეგით იქნება დაждდება რა. ეს ხდება დიდი ხანია რა. უბრალოდ თამაშობანებია რა ეს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია ვითომ რო იყო და მერე ვითომ და შევარნაძე დემოკრატიული პროცესების ჩანაცვლა, მერე ვითომ მიშა დემოკრატიული პროცესი, ეს ყველაფერი სპექტაკლი და რასაც კრემლი და ევროამერიკული იმპერიალიზმი, ისი კოლონიას დღეს ქართული სახელმწიფოა, ხო? დღეს არის უალტერნატივო დიქტატურა. არ აქვს მნიშვნელობა, ქოცი იქნება, სახელს რა ერქმევა რა, პარტიას და ვიღაცას, ბიზინა იქნება, მიშა იქნება, ჯორა ინგიბარიან. სისტემა არის დამღუპველი რა, რომელიც ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგა. მე ჩემი როგორც ერთი ქართველი და თქვენი თანამემამულე და არა როგორც საქართველოს რესპუბლიკის ოფიცერი არ მომმართ, როგორც ერთი ქართველი თქვენი მეგობარი და უფროსი ადამიანი მომმართავთ, რომ ნუ დაგვრით სისხლს, ანტიმაიდანი, მაიდანი და არღიც რა ეს რა, ნუ აყვებით. აი ეს ლიდერები ვინც არიან, ესენი ამაში ფულს მილიონებს შეულო ქართული სახელმწიფოსა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების გაყიდვაში. ეს იქნება რა ქვია, გაერთიანებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება თუ კონსერვატორული მოძრაობა, ყველა შოულოს ფულს, მე ლიდერშიპს. თორე თქვენ რისთვის იბდით, რომ არა ევრაზიის კავშირი ჯობია თუ ევროკავშირი ჯობია? ამის გულისთვის უნდა მოკლათ ქართველებმა და დაუყაროთ სისხლი ერთმანეთის. არ გვეყო ის რაც დაიღვა რა, სისხლი 1900 ხო გვაქვს მაგალითი 1992-92 წლები. ქვეყაი ადამიანის შვილები როგორ შეიძლება ლურჯი დროშა იქნება თუ წითელი ლურჯი და თეთრი რა მნიშვნელობა, ხო? ფერი ქართული არ არის, ეს ეროვნული არ არის, ეროვნული სახელმწიფოებრიობა.
realurat, când saiți să aflați Eurocaușirii, tu Eurazis, caușirii, arce tiarari, ganui tarabis, gza, cartul, cartul este agentul pe Eurus. Imitom ro, Europa, America, da arce Kremli, arda harjov, singa și pulsro, cartul este agentul pe Eurus, ganui tarabuli, da cartul eri pe zi tamom. Este istorie, cam i sahele, deci i sahem ce vă, romelis ganui tarabim, samo, studia traiudele, ho, realul. Tundas, atas, meurem sofriu, mi smer, da mi sahele, ginda, samhret Africa, ginda Africului sahem ce vă, ginda centralului Americis, latinului, samhret Americis, agmosale pe Europa, ho, guax, ca să. Oela peri magali te agere gos. Europa ari, agmosavlet Europa, ho? Realul a 20 țeli ari, Eurocavșiris, teorist, hachem țipoe. Rato, ver mohta, o țelița, și tu ca ia Damian și Lebo, ca ta nebreba, ho? Ahlos, misula, im, ehla, pensie bida, helpa sebi, saprangetis, da, germanis, da, polonetis, da, cehetis, erti da igivi, ia, huarari, ara, erti da igivi. O țelița, și nici ver mohta, rato ver mohta, ის ეკონომიკური გარღვევები, რასაც აი ეს თავაზობენ ეს ვაშაზე, ჭიჭე ვაშაზე და ისინი რომ აუ ახალი ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგიები არ ვერ მოხდება ინდუსტრიას. ესენი არ აკიშენებენ, იმიტომ რომ თითავი თავიანთი სახელმწიფოდან ჩინეთში გაიტანოს ინდუსტრია. 70% სოფლიო ეკონომიკის, საბაზრო ეკონომიკის, როგორც მსუბუქი მრეწველობის, ისე მრეწველობის იწარმოება ჩინეთში, თო? თვითონ ევროპული სახელმწიფოები დაანგრიეს. იტალია, ესპანეთი აიღეთ, ხო? 1990 წლამდე აიღეთ ევროპა, დასავლეთ ევროპა და დღეს შეადარეთ რა. იმ დროინდელი ეკონომიკური განვითარება, ინდუსტრიული და ეხლანდელი, ხო? ეხლა მომხმარებელია ევროპა რეალურად. ამერიკის შეერთებული შტატები არის უმეტესად არის მომხმარებელი. არა წარმოებელი. Da, ce-n mitumete, cartulis, cartulis, ca gândi, ho, greune pe an, ro, ani, e la aregun, trome, Europa, zdauarte, meore, ginda, troi, ho, trakuia, Kazah, Kazahstani, Turkmeneti, Rakuia, Uzbeketi, da, este ti-sa gândi, poe, viga, nu uitare, ba, biro, melis, Kremlin, spanuelul, biscoșari, este de ti, ga, nu uitare, biscoșari, idate, eronul, eronul, sa gândi, poe, vrem. Cartul este așa capitalismul se unde gata uides. La tico, eronului heli suplatis, ho? Socialuri, bazaridan, socialisturi, bazaridan, așa cum tipul capitalismul se gata su. Gata ma o ali period, tico, Switzerlandi da, unde gata su lichal. Ro, es, la tico ne buda, morge buli, realurat. Așa cum tipul morge buli, ne buda, titeul cartul. Kesmit, rogur gandui tarde, vitroța, ceni la riara, ar martueli. Სახელმწიფოში და ეროვნულ ბაღს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოს გამოუყოს ცესკი რომ თავისი ეკონომიკა განავითაროს. ანუ გიგიდე საქართველოს კონსტიტუციაში დაწერილია საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებიდან რომ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოს ზე გასცეს ცესკი თუ ის ჩვენ ინდუსტრიას ხო ახალი ტექნოლოგია იქნება თუ სოფლის მეურნეობაში ახალი ტექნოლოგიების დანერგვა ჩვენ ეროვნულ ეგრეთ წოდებულ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია გასცეს და მეორე თუ ქართული ლარი არ იქნება წარმართველი და ეს ქართული ლარი არ იქნება აკუმულირებული ქართველ ერში ხო რომ ქართველი მცირე და საშუალო მეწარმე წამოწი და თუ ქართველი მეწარმე არ ჩააყენე კონკურენტურარიან გვითარებაში ამ ვეშაპებთან როგორ გინდა გამვითარდე ხო რეალურ ლოგიკურად ვილაპარაკ ვერ გამვითარდები შანსი არ არსებობს მართალია და როცა ერი ღარიბი მაშინ ხდება ეს დარღვევები მიწების გასხვისებები გაყიდვები ხო რეალურად უცხო თომელს ბატონ თუნდაც რომ კანონითაც რომ აღგან ჩემო დათო შენ გონია რა ამ ეს კონსტიტუცია ხო პარატინა ქაღალდი აი 1991 წლის კონსტიტუცია გარდამავალი რატო იმ ის იმას
ყველა მექანიზმი ქონდა, როგორც ტერიტორიული მთლიანობის დაცვის საერთაშორისო სამართლის ჩარჩოები და მერე რაც თავარია, მიწა, წყალი, ყველა ბუნებრივი რესურსები და წიაღისეული ქართველი ერის საკუთრება იყო და ქართული სახელმწიფო. როდესაც ფრანგი ბიზნესმენები ჩამოვიდნენ ზვიად გამსახურდიასთან და ფოთისა და გურიის ჭაობები მოითხოვეს, რომ იჯარაზე აეღოთ, ესმის ბაღაღების მოშენება უნდოდათ და თხოვეს პრეზიდენტს, მე ქართველმა ერმაო, ვაჭრად კი არ ამირჩიაო, მე იმისთვის, რომ დადგება დრო, ეს ჭაობიცო, ეს სალიკლდეებიც და ეს ქართველი ერი, როცა წამოდგებაო, ისინი მიუჩენენ ადგილს იმ ჭაობსაც, იმას და იმ ყველაფერს. ეს ქართველი ერის საკუთრება არის. ეს მე პრეზიდენტად იმიტომ არ დაამნიშნეს, რომ შენ ბიზნესმენი ხარ და ეხლა რაღა ფულს რაღაცა იმას ჩადებ, ბიტონ ხო, როგორც დღეს შემოდიან ეგრეთ წოდებული ისინი ინვესტორები, ხო? რეალურად ყველა ინვესტორი შემოდის გინახი ინვესტორის გადახდელი საგადასახადო ქართული სახელმწიფოსთვის. ყველაფერი ჩვენი გააქვთ, შემოდიან, იმიტომ რომ წაი. ამას ეროვნული ხელისუფლების კონსტიტუცია არ აძლევს ამის უფლებას. და კონსტიტუციას ვიცავდით ჩვენ. არ ვაძლევთ საშუალებას, რომ როგორ არიყვნენ ჩვენთან კორუმპირებული, გინდა შინაგან საქმეთა მინისტრი და გინდა ის და ბევრი იყვნენ, რა. მაგრამ არაფერს არ უთმობდით, რა. იმიტომ ჩვენ გვყავდა პრეზიდენტი, რომელიც გვაძლევდა ამის უფლებას, რომ ვერ შინაგან საქმეთა მინისტრი გაბედავდა, ვერ ამერ გაბედავდა. ქართველი ერის საკუთრების გაყიდვას, გესმის? თუმცა გაკო აკეთებდნენ და ბოდი გამიგზელდა რა. არა. როგორ ვიკადრებ? როგორ? ძალიან დიდი მადლობა. და აი თქვა რომ დავამთავრო, რომ ნუ დავრეთ რა სიცხრა ერთმანეთის, ნუ ევროკავშირისთვის კონსოლიდაცია მოახდინეთ და ქართველი ერი დაბრუნდეს ძალაუფლებაში. როგორც არის საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო პრეამბულაში პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას დატოვებულია ქართველი ერი უმაღლეს ძალაუფლებას ქართველური სახელმწიფოს. და ჩვენ ქართველი ერი უნდა იყოს ბატონ პატრონი და გამგებელი ქართველური სახელმწიფოსა. არა ბიძინა ივანიშვილი და არა ჟორა ინგიბარიანი. არა სახელი რა შესაკრებთა გადანაშვლები ჯამი ყველა ერთი იქნება. თუ ქართველი ერი არ იქნება წარმართველი ქართველური სახელმწიფოს. აი ეს ბოდიში რა ყველა. ჩემოკარგებო, ეს არის რა. ბევრს შეიძლება მაგარი არ მოხვდა გულზე ის, რომ ჩვენ იმ ევროპაში და იმ ამერიკაში ვცხოვრობთ, რომელიც სათაყვანო ხატად გაიხადეთ თქვენ და სიმართლეს ვლაპარაკობთ ეროვნულს. თქვენ შეიძლება ეს არ მოგეწონათ, მაგრამ სიმართლე არის სიმართლე და განსხვავებით იმ თქვენი ავტოკრატიული ტუალეტისა, რომელიც ქვეყანაში შექმენითა დემოკრატიას უძახით, არც ამერიკაში და არც ევროპაში, მიუხედავად თავისი ნაკლოვანებებისა თუ დადებითი მხარეებისა, სიმართლის თქმის გულისთვის არავინ არ მოგექცევათ ისე, როგორც თქვენ ექცევით საქართველოში ქართულ ხალხს. ამიტომ გარკვეულწილად ეს გარემოც გვაძლევს იმის საშუალებას, ვილაპარაკოთ სიმართლე და მივაწოდოთ საზოგადოებას სიმართლე. ეს არის ის, რაც უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში. ესაა სურვილი, რომ იყოს ჩვენს ქვეყანაში და არა ტირანია. Facebook ლაიქის გამო ხიდაშელმა სამსახურიდან რომ მომხსნა. ეგრეთ წოდებულმა დემოკრატმა. თანაც შეიარაღებული ძალებიდან და უნდა გამოვერკვათ, უნდა ვიცოდეთ, უნდა შეგვეძლოს განსაზღვრა რა არის ქართული და რა არის არაქართული. დავით აღმაშენებლის ქვეყანაში რომ ხიდაშელი გეყოლებოდა თავდაცვის მინისტრად, უკვე იქ ყველაზე მცირე უნდა მიხვდე, რომ ისე არ არის, როგორც რაღაცა უნდა იყოს. ბოლოს ბატონმა პლატონმა ყველას გითხრათ, რომ ეს არჩევნები, ეს დადგმული ილუზია, ეს ყველაფერი სიაფანტობა და ბუდა სისხლს. ჩემი თხოვნაც იქნება, რომ სისხლს ქართველისას, ქართველი ნუდაღროთ. ამას გეუბნებათ ადამიანი, რომელიც მომსწრია სამოქალაქო ომის, რომელიც მომსწრია
სხვადასხვა რეგიონალური დაპირისპირებების და აქ დიდი გამოცდილება. დაუჯერეთ მას და ნუ გახდებით. ნურც ბიძინა ივანიშვილისტი, ნურც სააკაშვილისტი, ნურც ნურავისტი, გახდით თქვენი სამშობლოს ერთგული და გამოდით მისი ინტერესებიდან. შეიძლება რთულია ეს ვიღაცისთვის აღსაქმელად, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივი აზროვნება არ იყო, იმიტომ რომ არ გასწავლიდნენ ამას, იმიტომ რომ ამითი თქვენ არ იკვებებოდით. ის ახალგაზრდა თაობა. შეიძლება თქვენთვის მარტივია დღეს ხელის გაქნევა, იმიტომ რომ სისხლი გერჩის, მაგრამ შენ თუ ამას მოუსვენ, ხო? და შენ თუ ჩამოყალიბებული ადამიანი ხარ, მინიმუმ შეეცადე სწორი პარალელები გააკეთო. გმადლობთ თქვენ, გმადლობთ ბატონო პლატონ და გისურვებთ ყოლივე კარგს. ჩვენ კიდევ გვექნება ლაივ ეთერი და კიდევ ჩავერთვებით ამ გენის გულის გასახედკად. ხელისუფლებასა და ოპოზიციას გულის. გაიხარით. გაიხარით.